But to be honest, I can't really remember what I said to the players before, but I think the message to the players was more like, play your football, keep a discipline when you don't have the ball, and when you have it, just play. To some players, I even told them, remember when you were 16, 17, 18, you were playing without any thoughts, then do exactly the same. And I think they done it brilliantly today, above all expectations. You know, the when you're the small team of the competition, I mean, in brackets, when you're the small team, you know you have nothing to lose. And the only thing we said before the competition is, whatever happened, we don't want any regrets after the competition. The regret of maybe not have played our football, or maybe not to have enjoyed the competition as much as we should have done. So, you know, it's you have no weight on your shoulder. And of course, you know, when it's difficult, you know, when you're France, when you're England, when you're Spain, when you're Portugal, because you are under pressure, because people expect you to win. And I understand that's very difficult, but for us, we don't have all these things. The only responsibility we had at the beginning of the competition was to make the Georgian nation proud of their players. And I think we've done it the best way. We didn't even try to know before the match if we would win, we would play maybe against this team or maybe this team, because we're not like that. We just take the things the way it comes, and Spain is coming. Spain is probably the best team of the first round, so it's another big challenge for us. Too big, I don't know, but for sure we're going to fight till the last minute, like we have done since the beginning of the competition. დღევანდელ თამაშზე ალბათ ჩემს არ იყო საუკეთესო ასე ვთქვათ გამოყოფილი ვინმე ჩვენ გუნდმა ჩვენ ძალიან მაგარი თამაში ეს იყო გუნდური გამარჯვება ყოველს დავამტკიცეთ ის რომ ყველა გუნდა შეიძლება თამაში წინა პრეს კონფერენციაზე თქვი რომ არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის ჩვენ ყოველს პატივისცემთ მაგრამ მოსაგებად გავდივართ ყოველ თამაშზე და უკვე მაქსიმალურ გაზრდებით შემდეგ თამაშზე უკვე ფიქრი არის შემდეგ თამაშზე იმის მიუხედავად რომ ძალიან ბედნიერები ვართ დღევანდელი დღის შემდეგ ალბათ ხვალ უკვე მაქსიმალური კონცენტრაცია იქნება თამაშზე და ძალიან ბედნიერები ვართ და მადლობა თითო გულშემატკივარს ვის სტადიონზე მოვიდა მადლობა თქვენ რომ ესეც საქმე საკეთებთ ქართული ფეხბურთისთვის დღეს ალბათ საუკეთესო დღეა ჩვენს ქართულ ცხოვრებაში მე ესე ვიტყოდი ყველა უბედნიერესია და რა ვიცი მართლა ისტორიას ისტორიის ახალი ფურცელი დაუწერეთ დღეს, არავის ალბათ არავის არ ეგონა რომ თქვენ დღეს ჯგუფიდან გავიდოდით, რომ პორტუგალიას მოუგებდით, შეიძლება. მაგრამ ალბათ ამიტომ ვარ ძლიერი ნაკრები, ამიტომ შემოუძახეთ ყველა მერტვანეს, რომ ყველაფრის გაკეთება შესაძლებელია და ისიც ვახსენეთ, რომ სადაც 1%-ია შანსი, სადაც არის რწმენა, რომ ყველაფერს გააკეთებ. ეს ასე ვთქვათ, დავაზუსტეთ ჩვენ და ყველას ვაჩვენეთ, რომ ყველაფერს შეგვიძლია საქართველოს ნაკრებს. ამდენი ხალხი ჩამოვიდა გერმანიის საგულშემატკივროდ, ეს იყო ალბათ ერთადერთი ის დიდი ფაქტორი, რომ ჩვენ მოედანზე მაქსიმალურად ასე ვთქვათ დამოხტულები თამაშობდით. თითოეულ მათგანს დიდი მადლობა ასე იმათაც, რა თქმა უნდა, ვინც საქართველოს გულშემატკივრობს. ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ერთად ყველაფერს გაკეთება შეგვიძლია და არავიზე და არც ერთზე ნაკლები არ ვართ. და კიდევ გვაქვს შანსი, რომ წინ და წინ ვიაროთ ერთად ყველამ და ერთმანეთს გვერდში უნდა დაუდგეთ ჩემი აზრით. ალბათ ამაში არის ჩვენი სიძლიერე, რომ ვართ ერთიანები და დღეს ალბათ ყველას ვაჩუქეთ მას ბედნიერება და მართლა იმსახურებდნენ ამ ყველაფერს და ჩვენ ყველას ვანახეთ, რომ ერთად ძალიან ძლიერები ვართ. ესპანეთს რა თქმა უნდა დიდ პატივს ვცემთ, ბევრი თამაში გვაქვს საერთოდ ერთმანეთთან და თამაშები, კარგად ვისნოთ ნაკრებს და ჩემს კაი თამაშებიც ვაჩვენეთ მათ წინააღმდეგ. როგორც ესპანეთი, ისე ჩემი აზრით პორტუგალიაც ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია და ერთ-ერთი ფავორიტია, მაგრამ დღეს ყველა ნახეთ, რომ ყველა გუნდთან თამაში შესაძლებელია, ყველა გუნდთან ბრძოლა არის შესაძლებელი და ისიც ვახსენეთ უკვე, რომ არცერთ მეტოქეს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონატზე ადვილი მეტოქე არასდროს არ გვხვდება და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმუმ ჩავდოთ და მაქსიმუმი, ასე ვთქვათ, მაქსიმუმ გამოიღოს ამ ჩვენმა შრომამ და ყველაფერმა, ყველასთან გავალთ საბრძოლველად და მნიშვნელობა არ აქვს დღეს ესპანეთი იქნება თუ პორტუგალია, ყველას პატივცემთ, მაგრამ ჩვენ გავალთ საბრძოლველად და მოსაგებად. პატარა რო ვიყავი ამ თამაშებს უყურებდი და დღეს გატანა კიდე ერთი გოლის და მოგება პორტუგალიასთან, არ ვიცი, ძალიან დახარებული ვარ და
მადლობა მინდა რომ მოუხადო სუყელ ხალხს რომ ჩამოსული არიან აქ გერმანიაში. ამაზე მაგარი გზნობა არ არსებობს, ალბათ უბედნიერესები ვართ რომ ქართულ ხალხს, ალბათ საქართველოს წარმომიდგენია ყოველას რა ხდება და როგორი სიხარულია და ვამაყობთ ამით რომ ამ ყველა ეს ყველაფერი შევძელით და ამ ყველაფრის ნაწილი ვართ, რაც შეეხება ჩემ ჯანმრთელობას, პირველ ორ თამაშში არ მომიღია მონაწილეობა, რა ძალიან მინდოდა, მაგრამ ვცდილობდი რომ ბოლო თამაშისთვის მაინც ყოფილიყავ მზად და ესეც მოხდა და მიხარია რომ ასეთ მნიშვნელოვან თამაშში მოახერხე მონაწილეობის მიღება და თავს კარგად ვგრძნობ ფიზიკურად, 90 წუთი ვითამაშე და არნაირი დისკომფორტი არ მაწუხებდა. ესპანეთი ძალიან მაგარი გუნდია, ყოველთვის ფავორიტია ყველა ტურნირზე, რომელსაც თამაშობს. არაფერი შევეცდებით, რომ აღვიდგინოთ კარგად, ვიდრე 90 წუთი ვითამაშეთ და წინ არ ვიცით რა გველოდება, ან 90-ი, ან 120 წუთი, ამიტომ მზად უნდა ვიყოთ, რომ ვიბრძოლოთ ისე ვიცი როგორც დღეს ვიბრძოლეთ, ბურთით იქნება თუ უბურთოთ, ჩვენი მაქსიმალური დონე დავანახოთ ისე მსოფლიოს.